საზოგადოებაში გავრცელებულ მოსაზრებებს, რომ PCR ტესტების ჩატარება ფასიანი ხდება, ქუთაისის ნომერ 1-ი პირველადი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი ეხმაურება. Როგორც გიორგი მიმინაშვილი ტელეკომპანია რიონთან საუბარში აცხადებს, მათ მსგავსი დავალება არ მიუღიათ, შესაბამისად ჩივილებით სამედიცინო დაწესებულებაში მისულ ყველა პაციენტს COVID-19-ზე ბიოლოგიური ნიმუშების კვლევა უფასოდ ჩაუტარდება. Რაც შეეხება მიმართვიანობას, მედიკოსი ამბობს, რომ COVID-ვითარების შედარებით დასტაბილურებასთან ერთად ტესტებზე მოთხოვნამაც მცირედ ითიკლო. Რაც შეეხება ფასიან ტესტირებას, ეს ინფორმაცია გადავალწეთ დაავადებათა კონტროლში და სიმართლეს არ შესაბამება, ჩვეულებრივად გრძელდება, ვინც არის აუცილებელი რისკის ჯგუფი დასატესტი კონტინგენტი იმათ, როგორც ეკუთვნოდა კვირაში ერთხელ ჩვეულებრივად შეუტარდება და მომართვიანობის მიხედვით, ვინც კი მომართავს ჩივილებით, იმათაც სწრაფი და PCR ტესტი ჩაუტარდებათ უფასოდ. Ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ეგრე არის.